ზღვა მისი მესაიდუმლია. მხოლოდ ტალღებს ანდობს თავის გულის ტკივილს. ბავშვობაში ბევრჯერ დამცინავი მზერა იგრძნო პლაჟზე მოთამაშე ბავშვებისგან და მას შემდეგ ცდილობს ისეთ სანაპიროზე გავიდეს, სადაც ხალხი ნაკლებად არის. მისი თვალებიც სხვისფერია. იქნებ სწორედ ამიტომ შეიყვარა ზღვამაც ეს ბიჭი, რომელიც დაბადების წუთიდან დღემდე ჯოჯოხეთურ ტანჯვაშია. ნიკას ოცნებაა ერთხელ მაინც შევიდეს ზღვაში, თუნდაც მუხლამდე წყალში. ერთხელ მაინც იგრძნოს მისმა სხეულმა მოლევლივე ტალღები, მაგრამ ამ წყეული ყავარჯნების გარეშე ეს არ გამოსდის. ნიკას დაბადებიდან ხერხემალზე მალთაშუა დისკის თიაქარი ჰქონდა. 6 თვის ასაკში ოპერაცია ჩაუდარდა, თუმცა ფაქტად რჩება. მას სიარული არ შეუძლია. ჩერნოვეცკის ფონდის კორესპონდენტმა და ნიკამ ფერადი კენჭები შეაგროვეს ზღვის სანაპიროზე. მერე კი სურვილი ჩაიფიქრეს და ზღვის ტალღებს გაატანეს კენჭები, ოცნებების ასრულების იმედად. შემდეგ ნიკა ზღვას დაემშვიდობა. ამ წელს ეს მისი უკანასკნელი შეხვედრა იყო ზღვასთან. დღეს ის მშობლიურ მაღალმთიან სოფელ ინწკვირვეთში ბრუნდება, სადაც ზამთარში ისეთი დიდი თოვლია, რომ სახლებს ფარავს და სოფლიდან გამოღწევა ფიზიკურად შეუძლებელია გაზაფხულამდე. როდესაც საბრალო ბიჭი ტკივილებისგან კედლებს ახრის თავს, ვერც ქალაქში ჩამოვა და ვერც სასწრაფო დახმარების მანქანა მივა მასთან. გარდა ამისა, ნიკას ყოველდღიურად სჭირდება მასაჟები, მაგრამ ქალაქში ბინა როგორ დაიქირაოს, როცა ოჯახი სიხატაკეში ცხოვრობს. ზღვის ფერთვალება კეთილმა ბიჭმა რომ ამ ჯოჯოხეთს თავი დააღწიოს, ამისთვის საჭიროა ოპერაცია. ოპერაციამდე კი თურქი ექიმები ელოდებიან გამოკვლევებისთვის. სანამ ზამთარი დადგება, უნდა მოვასწროთ ნიკას თურქეთში გაგზავნა. სოფელ ინწკვირვეთში მალე მოთოვს და ის ოცნება, რაც ნიკამ ზღვის ტალღებს გაანდო, თოვლში გაუჩინარდება სამუდამოდ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.